Ბოლოდროის ერთ-ერთი ხმაურიანი კანონ პროექტის ამოქმედება გადავადდა. საუბარია აზარტულ თამაშებთან დაკავშირებულ კანონ პროექტზე. ცნობილი ხდება, რომ კანონი ძალაში მარტიდან შევა, თუმცა ტელევიზიები ვადის გადაწევას სექტემბრამდე ითხოვდნენ. გაგახსენებთ, პარლამენტი დაჩქარებული წესით საკანონმდებლო პაკეტს იხილავს, რომელიც აზარტულ თამაშთან დაკავშირებით კანონმდებლობის გამკაცებას ითვალისწინებს. ხელისუფლების ამ ინიციატივას მედია მენეჯერები კრიტიკული მედიის წინააღმდეგ გადადგმულ ნაბიჯად აფასებენ და ამბობენ, რომ ასე ფორს მაჟორულად საკანონმდებლო ორგანოს საკითხი არ უნდა მიეღო. რაც შევძელით, რომ ყოფილიყო და ყველა ერთ ვადაზე დაგვესვა, როგორც ტელევიზია, ასევე ეროვნული ბანკი იქნებოდა, მთავრობა იქნებოდა, განისაზღვრა 1 მარტია. ერთი ხელის მოსმით იმის ფონზე, როცა სახელმწიფოში არ არის აკრძალული, ზოგადად საქმიანობა, რეკლამის აკრძალვა, ვფიქრობთ, რომ არ იქნება სწორი. ჩვენ შემოგთავაზეთ სხვადასხვა ვერსიები, დროში გადავადებული პირობები, ასევე რეკლამებთან დაკავშირებული, როგორც საათობრივი შეზღუდვა, შეიძლება ასევე შინაარსობრივი შეზღუდვა. ფაქტია, რომ თქვენ არ გიზრუნია და არ გიფიქრიათ პოტენციურ საფრთხებს და მხოლოდ საზოგადოებრივ აზრზე ამახვილებთ ყურადღებას. კიდევ ერთხელ ვამბობ, ამის დასტურია ის, რომ სახელმწიფო არ კრძალავს, არამედ ბიუჯეტში იტოვებს შემოსავალს, თუმცა ამ მოწყვეტი ჯგუფებისთვის აჟღერებს, აი ამ გზავნილებს, რომ სახელმწიფო ზრუნავს ადამიანებზე. არ მოგეწონათ, რასაც საუბრო? შესაძლოა აიკრძალოს, დავასრულებ, თუ შეიძლება. თქვენს გატყუებენ, ქალბატონო, და ვერ ხვდებით ახლა და რომ ძალიან ბევრ პარლამენტში ყოფილვარ, ძალიან ბევრ განხილვაზე და ესეთი აფერი არ მინახავს. ანუ ეხლა თქვენ მე სიტყვას მაძლევთ რომ და თან მიდგენთ რომ მუხლის ფორმულირებასთან დაკავშირებით? მე ხა რასაც მინდა იმას ვიტყვი და მე თუგინად საერთოდ წავალ. აი მე შენ არასოდეს არ კითხავ, ზარქოა, წავალ თუ იქნები რა, დაწყნარდი. ვიცი რომ არ გაინტერესებს და ძილობის გულისთვის მაინც გამოიხედეთ თუ შეიძლება ჩემსკენ. მარტამდე გადავადება ეს არაფერს არ ცვლის აბსოლუტურად. დღეს ამ შეხვედრაზე იყო ფარსი და ეს ადამიანები ვერ იაზრებენ იმას, რა პასუხისმგებლობებიც აქვთ რეალურად აღებული. ისინი არიან კანონმდებლები და როდესაც კანონზე მუშაობენ, მინიმუმ ამ კანონის განხილვის დროს უნდა მოისმინონ სხვადასხვა პოზიციები და ამ პოზიციების მოსმენამდე უნდა იყვნენ მომზადებულები და რამეზე უნდა ქონდეთ ნაფიქრი. და ამ ადამიანებს არ აქვთ არაფერზე ნაფიქრი. ისინი უბრალოდ ჩვეულებრივი პოპულიზმით არიან დაკავებულები.